თბილისის საქალაქო სასამართლომ კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალ პოლიტიკურ პარტიებს 2 მილიონ ნახევარი ლარის ჯარიმა დააკისრა. მოსამართლემ დღევანდელ სხდომაზე მხოლოდ კონტროლის პალატის შუამდგომლობა დააკმაყოფილა. ქართული ოცნების ადვოკატები საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას არ ეთანხმებიან და 48 საათის ვადაში სააპელაციო სასამართლოში გაასაჩივრებენ. თბილისის საქალაქო სასამართლომ კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი 6 პოლიტიკური პარტია 2.383.018 ლარით დააჯარიმა. სასამართლომ დადგენილად მიიჩნია ისეთი ფაქტები, რომლებიც მას თავად არ გამოუკლევია. არამედ დაეყნო სხვა სასამართლოს გადაწყვეტილებას, რომლის ხარეებს ნაწილი დაჯარიმებული პირებისაც საერთოდ არ წარმოადგენდა. გადაწყვეტილება თბილისის საქალაქო სასამართლომ კონტროლის პალატის განცხადების საფუძველზე მიიღო, სადაც ნათქვამია, რომ კომპანია მენეჯმენტ სერვისმა საკუთარი სახსრებით დაიქირავა და დაახლოებით 500.000 ლარის სარემონტო სამუშაოები ჩაატარა ქართული ოცნების სხვადასხვა საოფისე პარტებში. ის რომ სარემონტო სამუშაოები მენეჯმენტ სერვისმა ქართული ოცნების ოფისებში მართლაც განახორციელა, გვიდასტურებენ კოალიცია ქართულ ოცნებაში. მათი განცხადებით მენეჯმენტ სერვისმა არა შემოწირულობა, არამედ ფინანსურად მომგებიანი სამუშაოები ჩაატარა. ეს არის პოლიტიკური წნეხის ქვეშ, პოლიტიკური კოალიცია ქართული ოცნების პარტიების მოქცევის მცდელობა და მიზნად ისახავს იმას, რომ აი ეს გაძლიერებული სახალხო მოძრაობა, რომელსაც დღეს აქვს ადგილი ქართული ოცნების სახით, აი ამგვარი ადმინისტრაციული მეთოდებით იყოს ჩახშობილი. თებერვალში რაღაც ჩატარდა, ასე ვთქვათ, სარემონტო სამუშაოები, როგორ თავად აღნიშნავენ და ჩვენ ამ კოალიციას შეუერთდით. ჯერჯერობით არაოფიციალურად, მაგრამ შეერთებულები ვართ, რა თქმა უნდა, მაისის თვეში. ეს რაღაც წარმოუდგენელი ცინიზმია. კოალიცია ქართულ ოცნებას გადაწყვეტილების გასაჩივრებისთვის 48 საათია. თუ კი სააპელაციო სასამართლო საქალაქოს გადაწყვეტილებას ძალაში დატოვებს, თანხის გადაუხდელობის შემთხვევაში 6-ვე პარტიის საბანკო ანგარიშები დაყადაღდება. ფორმალურად ეს აუცილებელი არ უნდა გასაჩივრდეს, ალბათ გასაჩივრდება. ნუ ნახოთ, იმ სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ უკვე პარტიები თავად გააკეთებენ განცხადებებს, იურისტები უფრო სწორედ პარტიების გააკეთებენ განცხადებებს, შემდეგ იძები და მოქმედებები რა არის. დარჩება თუ არა საარჩევნო პროცესების მიღმა კოალიცია ქართულ ოცნებაში შემავალი პოლიტიკური პარტიები, ეს დაახლოებით ერთ კვირაში გაირკვევა.